დღეს ტელეფონი იმაზე გაცილებით მეტია, ვიდრე უბრალოდ პატარა ნივთი ჩვენს ჯიბეში, რომელიც კომუნიკაციაში გვეხმარება. დროსთან ერთად ჩვენი მიჯაჭვილობა და დამოკიდებულება სმარტფონების მიმართ იზრდება და შესაბამისად იზრდება მათი ფასებიც, მაგრამ რა არის ჩვენი სმარტფონების რეალური ფასი, რატომ იზრდება მათი ღირებულება და რა უჯდება რეალურად ბუნებას, ჩვენი გართობა და კომფორტი? ამ კითხვებზე დეტალური პასუხი, რა თქმა უნდა, ამ ვიდეოში. დასაწყისისთვის კი ჩავეხედოთ ჩვენ სმარტფონში და ვნახოთ, რისგან შედგება ის. ის დაახლოებით 300 პატარა ნაწილისგან შედგება, რომელთა უმეტესობაც მინერალებისგან არის დამზადებული. მაგალითად, ეკრანი შეიცავს ალუმინიუმს ავსტრალიიდან, კონექტორები კალს მალაიზიიდან, გაყონილობა სპილენს ჩილედან, ელემენტი ლითიუმს ბოლივიიდან, მარგანეს ჭიათურიდან და ასე შემდეგ. მოდი ამ კომპონენტებიდან ერთი შევარჩიოთ და ჩავეძიოთ. მაგალითად, პატარა დეტალი კონდენსატორი, რომელიც ძალიან კარგი ელექტროშემნახავი და გამტარია. ის მზადდება ქიმიური ელემენტი ტანტალისგან, კი სულელურაჭღერს, მაგრამ ესეა. სმარტფონების ბაზარი მისი ყველაზე დიდი მომხმარებელია და მთელი მსოფლიოს მასალის 60%-ზე მეტს სუსტად სმარტფონები მოიხმარენ. ყველაზე დიდი ტანტალის მაღარო კი კონგოს დამოუკიდებელ რესპუბლიკაში, პატარა სოფელ რუმბაიაშია. ბედის ირონიაა, რომ ამ სოფლიდან მოდის ჩვენი სმარტფონებისთვის ერთ-ერთი უმთავრესი კომპონენტი, მაგრამ ამ სოფელში არც სმარტფონია, არც დენი, არც გზა და ძალიან ცოტა საჭმელი. ეს ტანტალის მაღაროებია. ვიწრო, ღრმა და ძალიან ცხელი, სადაც ადამიანები დღეში 13 საათი მუშაობენ და ჩვენი გაუფასურებელი კურსით 20 ლარს იღებენ. 15 კილო ტანტალს ბროკერები ადგილზე 600 ევრო ყიდულობენ და გლობალურ ბაზარზე 3800-დან 4000 ევრომდე ყიდიან. აქ სტატისტიკურად ტანტალის მოპოვების დროს წელიწადში 5 ადამიანი იღუპება. მიუხედავად იმისა, რომ კონგოს რესპუბლიკა გძალავს 16 წლამდე ბავშვების დასაქმებას, ამ მაღაროებში 10 წლის ბავშვებიც კი შეგიძლიათ იპოვოთ, რომლებიც ჟურნალისტების დანახვისთანავე გარბიან. ბავშვების დასაქმება, საშინელი სამუშაო პირობები და ძალიან დაბალი ანაზღაურება უცხო არ არის არც ჩინეთისთვის. მსოფლიო ელექტრონიკის და ზოგადად სმარტფონების 80%-ზე მეტი სწორედ ჩინეთში მზადდება. ძალიან ბევრ ჩინურ საწარმოში კი სასტიკად არის აკრძალული გადაღება და თანამშრომლები ძალიან მკაცრად კონტროლდება. ამ ტერიტორიაზე შესვლა არც ერთ ჟურნალისტს არ შეუძლია, რა თქმა უნდა, არ შეუძლია არც გადაღება და არც თანამშრომლების დაკითხვა. საინტერესოა, რას მალავენ ჩინური კომპანიები თავიანთ საწარმოებში ესე ძალიან. ეკრანების წარმოებელი კომპანიიდან LCE-დან ყოფილმა თანამშრომელმა საიდუმლო კადრების გამოტანა მოახერხა, სადაც ჩანს, რა პირობებში მუშაობენ და ცხოვრობენ კომპანიის თანამშრომლები, რომლებსაც სახელებიც კი არ აქვთ. ისინი დანომრილები არიან და უფროსები მათ სწორედ ამ ნომრებით მიმართავენ. მუშაობენ დღეში 10-დან 15 საათამდე. აქვთ ორ კვირაში ერთი დასვენების დღე, ცხოვრობენ საერთო საცხოვრებელში 20 კვადრატულ მეტრზე 8 ადამიანი. ანაზღაურება ქართული ფულით 15 ლარიდან დღეში. როგორც კონგოში, ჩინეთშიც ბავშვების დასაქმება აკრძალულია, მაგრამ გავრცელებულ კადრებში ჩანან პატარა ჩინელი ბავშვებიც, რომლებიც აწარმოს ტოვებენ, მიდიან საერთო საცხოვრებელში დასაძინებლად, რომ დილით 7-ზე ისევ სამუშაოდ დაბრუნდნენ. სადაც დაცულია სამუშაო პირობები და მძიმე ფიზიკურ სამუშაოს თანამედროვე ტექნიკა დანადგარები ასრულებენ, მაღალია დაბინძურების დონე, ტოქსიკური ნარჩენები და მოწამლული წყალიც კი. მოდი დავუბრუნდეთ ჩვენი სმარტფონის შიგთავს და დავფიქრდეთ იმაზე, რა აქვს ჩვენ სმარტფონებს ბევრი, მაგრამ ბუნებაში საკმაოდ იშვიათი. ეს არის მაგნიტები. მაგნიტები გამოიყენება სპიკერებში, მიკროფონებში და კამერებშიც კი. საერთო ჯამში ჩვენ სმარტფონებს აქვს 10-მდე მაგნიტი, რომლებიც დამზადებულია ნეოდიმისგან, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე იშვიათი და მაგნიტური მასალისგან. ყველაზე დიდი ნეოდიმის მაღარო ხდება ჩინეთში, კერძოდ ბაოტოუში, მონღოლეთის საზღვართან ახლოს. ჩვენი სმარტფონების მაგნიტები აქ იბადება ნეოდიმის უზარმაზარ მთებში. აქ მოპოვებული ნეოდიმისგან დამზადებული მაგნიტი მსოფლიო ბაზრის 96% შეადგენს. ბუნებაში რამის მოპოვება ყოველთვის წარმოშობს ნარჩენებს. შეჭამ შაურმას, გაივსებ კუჩს, ქაღალს კი კარგ შემთხვევაში უახლოს ნაგვისურნაში ჩააგდებ. უარეს შემთხვევაში ქარს გაატან, რომ ვიღაცა სახეზე აეფაროს. სწორედ ასე ხდება ამ პატარა სოფელში, რომელიც ერთ დროს გამწვანებული და ხალხით სავსე ადგილი იყო. ახლა კი ნაომარ ქალაქს გავს. ერთი ტონა ნეოდიმის გადამუშავებისას გამოიყოფა ზუსტად ერთი ტონა ნაგავი ქიმიური ნარჩენების სახით და 75 ტონა ტოქსიკური წყალი, რომელიც მაღაროსთან ახლოს ტბაში ჩაედინება. წარმოიდგინეთ თბილისის ზღვა, როგორ გამოიყურება ზევიდან. ახლა კი დაფიქრდი, რა რეაქცია გექნებოდა ის, რომ ასეთი ყოფილიყო. ტოქსიკური ნარჩენები ცავზე, გარჩემო განადგურებული ბუნება და წყალი, რომლის ერთი ჭიქის დალევის შემთხვევაშიც კი სამი სახეობის კიბო გარანტირებული გაქვს.
დაბრუნდეთ სტუდიაში ჩვენს რეალობაში და დაუბრუნდეთ ამ ვიდეოს ერთ-ერთ მთავარ კითხვას. რატომ გვერდს smartphone-ები ესეთი ძვირი, როგორია მათი რეალური ღირებულება და რატომ იზრდება ფასი მუდმივად? მაგალითად, ავიღოთ Samsung Galaxy S20, რომელიც საქართველოში დაახლოებით 3500 ლარი ღირდა. ხოლო იმ კომპონენტების ფასი, რომლებისგანაც ეს smartphone-ი არის დამზადებული, 1500 ლარს შეადგენდა. მარტივი მათემატიკით გამოვიცვლით, რომ Samsung-მა ერთი ესეთი smartphone-ის გაყიდვით იხეირა 2000 ლარი, მაგრამ ესე მარტივად არ არის, არსებობს უამრავი დამატებითი ხარჯი, რომელიც რა თქმა უნდა smartphone-ის ფასს ემატება და შესაბამისად აძვირებს მას. მოდი გავაშინაარსოთ ყველაფერი. წარმოიდგინე, გაქვს ქართული ტელეფონი, რომლის დამზადებას დაგიჭდა 100 ლარი. გინდა მიიღო მოგება თითოეული ტელეფონი და რაღაც კონკრეტული პროცენტი. ჭირდება მაღაზიის ფართი, სადაც ამ ტელეფონებს გაყიდი, ჭირდება თანამშრომლები მაღაზიაში, რეკლამა ტელევიზორში, სოციალურ ქსელებში, ინფლუენსერებთან და იუთუბერებთან. გლობალურ ბაზარზე გასაჩვევების შემთხვევაში გასათვალისწინებელია ტრანსპორტირების ხარჯები. შენი 1000 ტელეფონიდან შეიძლება 50 მაინც იყოს ქარხნული წონით, რომელსაც ვერ გაყიდი. ჭირდება საგარანტიო სერვისი და ასევე ტექნიკური ჯგუფი გარანტიით მობრუნებულ ტელეფონებთან სამუშაოდ, ასევე მარკეტოლოგები, ბუღალტრები, იურისტები და ასე შემდეგ. ბევრი რომ არ გავაჩმახოთ, ელემენტარულად ტელეფონს ჭირდება შეფუთვა. ლამაზი 5. ტელეფონი რომ ყველანაირი შეფუთვის გარეშე იყიდებოდეს, მისი საბაზრო ფასი 5% დაბალი შეიძლება და ყოფილიყო. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ყოველთვის წელს გვიჯდება სახელმწიფო და მისი გადასახადები DGG და მოგების გადასახადი, რაც შენი შემოსავლის 20-დან 38%-ამდე მერყეობს. გააჩნია სახელმწიფოს და ყავს თუ არა კრიშა. საიდან უნდა მოვიდეს ეს ფული, როგორ უნდა ანაზღაურო ეს დამატებითი ხარჯები? რა თქმა უნდა, დავუმატო ტელეფონის ფასს და ესეთნაირად შენი 100-ლარიანი ტელეფონის ფასი იზრდება 300-დან 500 ლარამდე. კომპანია Xiaomi, Xiaomi თუ Xiaomi-ს ბაზარზე თავი ამ ყველაფერზე უარისკმით დაიმკვიდრა. მათ უარი თქვეს რეკლამებზე, უაზროდ გაწეულ PR აქციებზე, შეამცირეს ხარჯები პროდუქციის შეფუთვაზე და სხვა უმნიშვნელო წრილბანებზე. სწორედ ამის ხარჯზე მოახერხეს მათ, რომ მომხმარებლებისთვის შემოეთავაზებინათ ძალიან კარგი smartphone-ები უკონკურენტო ფასად. მაგრამ დროსთან ერთად ალბათ იცვლება ყველა კომპანიის პოლიტიკა და აგერ Xiaomi უკვე ლოგოს დიზაინის განახლებაში იხდის 300000 დოლარს. ამას გარდა ისინი საკუთარ პროდუქტებს უკვე აქტიურად აპიარებენ, მიუხედავად იმისა, რომ მათი პროდუქციის ფასი თვითღირებულებასთან და კონკურენტებთან მიმართებაშიც უკვე აღარ არის ისეთი მიმზიდველი. დაახლოებით იგივე სიტუაცია, როცა ლუდის წარმოებელი კომპანია გვთავაზობს ახალ პროდუქტს, რომლის ფასი ყველასთვის მისაღებია, ლუდი კი გემრიელი, მაგრამ მას შემდეგ რაც ადამიანები ამულს ეჩვევიან, ისინი იწყებენ თანხის დაზოგვას ლუდის წარმოებაზე, რომ შეამცირონ მისი ღირებულება და შესაბამისად გაზარდონ საკუთარი მოგება. ხოლო აი მაშინ, როცა უკვე ყველა ხვდება, რომ ლუდი გაფუჭდა და აღარ არის ისეთი კარგი, როგორიც იყო, ისინი უშვებენ ახალ ლუდს, ახალი სახელი და ყველაფერი ხელახლა რეალდება. სალამი, ნატახტარი, პოპო და Redmi. Smartphone-ის ფასის გაძვირება არ არის დამოკიდებული მხოლოდ მის წარმოებაზე. მარტივი მაგალითი. Qualcomm-ი ჩიპსეტების წარმოებელი კომპანია, რომელსაც ფაქტიურად მონოპოლი აქვს Android ბაზარზე. თუ პირობითად OnePlus მოუნდება ახალი smartphone-ის გამოშვება, უნდა აიღოს ის, რასაც Qualcomm-ი შესთავაზებს, რადგან არჩევანი ფაქტიურად არ აქვს. Qualcomm-ი ასევე ძალით ტენის კომპანიებს მათ სხვა პროდუქტებს, მაგალითად 5G მოდემს. თუ ძველად 4G მოდემი ცალკე იყო და წარმოებელს ჰქონდა არჩევანი და შეეძლო გამოეშვა ერთი და იგივე smart 4G-ით ან 4G-ის გარეშე, ახალ Snapdragon 888-ში 5G მოდემი პირდაპირ ჩიპსეტშია ჩაშენებული და გჭირდება თუ არა, ფას აძვირებს და არც წარმოებელს აქვს არჩევანი. დაახლოებით იგივე ხდება სხვა კომპონენტებზეც. Smartphone-ის გაძვირების მიზეზი შეიძლება იყოს შენც, ხო, პირადად შენ და თუ შენ არა შენი რომელიმე ახლობელი მაინც, რომლისთვისაც ძვირიანი smartphone-ი არის სტატუსის დამაფიქსირებელი. ესეთი ადამიანები თვლიან, რომ რაც უფრო ძვირიანი smartphone-ით გაიჩითებიან მეტროში, მით უფრო კაი ტიპები არიან. არადა ესეთი ადამიანები ხშირად საღამოობით მიირთმევენ 50-ეთრიან სწრაფი მომზადების სუპს და თავიანთ iPhone 12 Pro Max-ებს აყუდებენ 3 დღის წინანდელ აწუგე გამხმარ პურს და უყურებენ Zoomer-ის უაზრო ვიდეო განხილვას ახალ iPhone-ზე, რომელიც საყიდლო და სანხის დაგროვება უკვე დაწყებული აქვს. თუ 90-იან წლებში სტატუსის მანიშნებელი და დამაფიქსირებელი იყო აკუმულატორზე შეერთებული იაპონური ტელევიზორი, დღეს ადამიანად არ ფასობ თუ 5000 ლარს smartphone-ში არ გაიქნევ. აქედან გამომდინარე იქედან, რომ ამ ძვირიან smartphone-ებზე მოთხოვნა არსებობს და ადამიანები ყიდულობენ, მათი ფასი არათუ იკლებს, არამედ წლიდან წლამდე იზრდება კიდეც. ახალი smartphone-ის შერჩევისას კარგად დაფიქრდი, რა ჭირდება მისგან და შეარჩიე ისეთი მოდელი, რომელიც შენს მოთხოვნებს მინიმუმ 2 წელი მაინც თავისუფლად დააკმაყოფილებს. ნუ გადაიხდი ზედმეტს იმ ფუნქციებში და შესაძლებლობებში, რომლებსაც არასდროს გამოიყენებ. მოუარე შენს smartphone-ს მაქსიმალურად კარგად, იმიტომ რომ როცა მის განახლებას გადაწყვეტ, ძველი smartphone-ის გაყიდვა მოახერხო მაქსიმალურად მაღალ ფასად. მეორადი smartphone-ების ბაზარი საქართველოში ძალიან მოთხოვნადი და პოპულარულია და სხვათა შორის ძალიან მალე შემოგთავაზებ საინტერესო ვიდეოს ამ თემასთან დაკავშირებით და მცირე სიურპრიზებს.
2016-2018 წლის მონაცემებით ადამიანები საშუალო სმარტფონს სულიდნენ 2 წელწადში ერთხელ. მაგრამ დღეს ძალიან ბევრ ადამიანს არ უღირს ოდნავ უკეთესი ელემენტის და რამდენიმე ზედმეტი კამერის გამო ახალ მოდელზე გადასვლა, იმიტომ რომ 3-4 წელს წინანდელი სმარტფონითაც მშვენივრად ახერხებს ყოფილი კლასელის ფოტოების Facebook-ზე დათვალიერებას და YouTube-ზე თუნდაც ამ ვიდეოს ყურებას. სწორედ ამიტომ გამომდინარე იქიდან, რომ გაყიდვები შემცირდა, წარმოებლების ზრდიან ფას ხელოვნურად რომ მიიღონ იგივე მოგება, რასაც ნახულობდნენ ამ 2016-2018 წლებში. ამას გარდა, გამომდინარე იქიდან, რომ არსებობს უამრავი ადამიანი, რომელსაც არ უნდა ახალ მოდელზე გადასვლა, წარმოებლები ძველ მოდელებს ხელოვნურად ანელებენ პროგრამული განახლებებით, რომ ბოლოს და ბოლოს აიძულონ ადამიანს გაყიდო საკუთარი ძველის მარტი და შეიძინოს ახალი. სამწუხაროდ, ეს არის რეალობა, ეს არის ფაქტი, რომელზეც არაერთხელ გამოიჭირეს დაჟე Samsung-ი და Apple-იც კი, და ამასთან დაკავშირებით მათ არაერთი სასამართლო პროცესიც კი წააგეს. სანამ შენ ამ ვიდეოს უყურებ, ჩინელმა ბავშვმა ააწყო 10 ცალი სმარტფონის ეკრანი. კონგოში მაღაროელმა 1 კილო ტანტალი სიცოცხლის ფასად გამოიტანა. ტბებში ტონობით ტოქსიკური წყალი ჩაიყარა და გაიყიდა 16000 ახალი სმარტფონი. ამ ყველაფრის ფონზე ვფიქრობ არ ღირს ჩვეულებრივი iPhone 12-დან იასამნისფერ iPhone 12-ზე დააპგრეიდება. ფიქრობ, უმჯობესი იქნება თუ გაურთხილდებით ბუნებას და ჩვენს მოწყობილობებს არ განვაახლებთ თუ ამის საჭიროება რა თქმა უნდა არ იქნება. ძალიან მაინტერესებს ამ ვიდეოს ყურებისას შენი რეაქცია, რაც რისი ნახვაც რა თქმა უნდა შეუძლებელია, მაგრამ შეგიძლია შენი აზრი ამ თემაზე დაწერო კომენტარებში, რომელსაც მე აუცილებლად წავეკითხავ. წავედი, დავშათაუდები, ჩვენ კი მომავალ ვიდეოში შევხვდებით.